ხელოვნური ინტელექტი დრამატურგიაში. რა იცვლება, როცა კინო ან თეატრი ხვდება ხელოვნურ ინტელექტს? როგორ იბადება იდეა და როგორ იქცევა ის სრულფასოვან დრამატურგიულ სტრუქტურად? შეიძლება თუ არა მცირე რესურსით დიდი ამბის შექმნა. ეს ლექცია არის დასაწყისი, შესავალი იმ პროცესში, სადაც ხელოვნური ინტელექტი ხდება არა ავტორის შემცვლელი, არამედ მისი დრამატურგიული ასისტენტი. სცენარი, პერსონაჟი, დიალოგი, beat sheet-ი, midpoint-ი, All is lost და კითხვა, რომელიც ყველაფერს აერთიანებს. როგორ შევინარჩუნოთ ავტორის ხმა ტექნოლოგიასთან მუშაობისას? ლექციის შემდეგ იწყება დრამატურგიის კურსები იდეიდან სრულ სცენარამდე. ეს არ არის მომავლის თეორია, ეს არის პერსპექტივა, რომელიც უკვე მუშაობს. თუ ხარ რეჟისორი, სცენარისტი, დრამატურგი, ან უბრალოდ ადამიანი, ვისაც ამბების სწორად მოყოლა უნდა, ეს პროცესი და ეს ლექცია და ეს კურსი შენთვისაა. როცა ტექნოლოგია ემსახურება ავტორს.